ფეხსაცმელი მარკ ჯეიკობსისგან, ისეთივე ექსცენტრიული და პროვოკაციული, როგორც თავად დიზაინერია. 2000 ლარის ღირებულების ფეხსაცმელი ახლა 500 ლარი ღირს. მხოლოდ 5 დღე თბილისი sample sale-ზე, რომელიც წელიწადში ორჯერ ფასდაკლებების სეზონის შემდეგ იმართება. გრატო პასაჟში 18-დან 22 სექტემბრის ჩათვლით ყველაზე თამამი შეთავაზებების კვირეული გაიხსნა. Simple sales დანიშნულება მომწონს თბილისში, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიო სტანდარტების, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ესეთი ამ განხრით ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რომ რაღაცა შეკრიბო ის ხალხი, ვისაც აინტერესებს მოდა, ჩაცმა და რაღაცა შესწავლა. თბილისის შემოდგომის sample sales-ზე 1000-მდე ბრენდი, მათ შორის ქართული დიზაინის სახლებიც მონაწილეობს. ისინი მომხმარებელს სპეციალურ ფასს, სპეციალურ კოლექციას ისთავაზობენ. არჩეულობრივი პროექტია თბილისის sample sale-ი და ძალიან კმაყოფილი ვარ, მეორე ჯერ ვიღებ უკვე მონაწილეობას და რა ვიცი, მოთხოვნადია პრინციპში, მიხარია რომ ქართველი დიზაინერები არის მოთხოვნადი. ქართულ პროდუქციასთან ერთად უკვე მეოთხე წელია ფასდაკლებაში მსოფლიო ბრენდები მონაწილეობენ. მომხმარებელმა ფასდაკლებაზე საკუთარ გარდერობს ცნობილი მოდის სახლების სამოსი შემატა. გამოვიტანეთ ჩვენი პროდუქციის sales-ზე, რაც გვაქვს პროდუქცია, საკმაოდ დაინტერესებულები არიან, საზოგადოება აქ მოსული და კვალიფიკები ვართ ჩვენ საქმონაწილეობით. ქართველი დიზაინერებთან ერთად მონაწილეობას იღებს ისეთი ცნობილი ბუტიკები, როგორც არის ნოუნეიმი, ვიარომა, იტალიური გალერეა და მომხმარებელს აქვს საშუალება ერთდროულად ერთ სივრცეში მოვიდეს და დიდი ფასდაკლებით შეიძინოს მისი სასურველი ტრანსაქციები. ევროპის სეილების ხშირი სტუმარი ნინო იოსელიანი თბილისის ფასდაკლების კვირეულზე სასურველ შეთავაზებას ეძებს. მოდის მარკეტინგის სპეციალისტი, ბიოტყავით ინტერესდება. შოპინგის გარდა ნინო სოფლიო და ქართული ფასდაკლებების ფორმას ადარებს. ხშირად კეთდება ესეთი რაღაცები ევროპაში და საზღვარგარეთ და კარგი ბრენდებია წარმოდგენილი. აქ შეგიძლია ბევრი სხვადასხვა ბრენდი, ქართული დიზაინერი თუ უცხოური ბრენდი დანახო, დაათვალიერო და საკმაოდ კარგი და მისაღები ფასები აქვს ყველაფერს. სამოსის და აქსესუარების ფასი ფასდაკლებაზე თვით ღირებულებას უტოლდება. სახელიც მოლოდინს ამართლებს. სანიმუშო ფასდაკლება და მადლიერი მომხმარებელი. ეს sample sale-ია გრატოში.